ზემოსვანეთის განახლებული სიწმინდე და მზერა მესტიიდან რამდენიმე წუთში. ვისთან მოუწევს დაპირისპირება საქართველოს ფეხბურთელთა ნაკრებს 2010 წლის მსოფლიო ჩემპიონატის შესარჩევი ჯგუფები ცნობილია. დაელოდეთ სპორტს მზეზე. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში პრეზიდენტობის 22 კანდიდატი დარეგისტრირდა. განაცხადების მიღება დასრულებულია. პირველი რეგისტრაცია დღეს ნაციონალურმა მოძრაობამ გაიარა. კანდიდატი მიხეილ სააკაშვილი. ახალი მემარჯვენეების განაცხადით ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში მეორე შევიდა. კანდიდატი დავით გამყრელიძე. ლეიბორისტულმა პარტიამ კი შალვა ნათელაშვილი წარადგინა. პარტია თავისუფლება ლევან გაჩეჩილაძე საქართველოს ადვოკატთა პარტიის კანდიდატია ქართლოს ღარიბაშვილი. პრეზიდენტობის დანარჩენი 8 მსურველი კი მხარდამჭერებმა საინიციატივო ჯგუფებმა ესენი არიან არკადი პატარკაჩიშვილი, გიორგი მაისაშვილი, გიორგი გაჩეჩილაძე, ერინა სარიშვილი, თამას ბიბილური, გიორგი შერვაშიძე, შალვა კუპრაშვილი, გიორგი ყორღანაშვილი, ლევა ქიძინიძე, თემურ შაშიაშვილი, გიორგი გახოკიძე, ავთანდილ მარგიანი, გია ჩხიკვაძე, არჩილ იოსელიანი, ავთოფილაური და ფაზილ ალიევი. საარჩევნო ადმინისტრაციაში კანდიდატების ხარდაჭერი ხელმოწერების წარდგენის ბოლოვადა კი 6 დეკემბერი დასახელდა. თითოეულმა კანდიდატმა 50,000 მხარდაჭერის ხელმოწერა უნდა მოაგროვოს. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში განაცხადი ცნობილ კანდიდატთაგან პირადად მხოლოდ გია მაისაშვილმა მიიტანა. უცნობ სახეებს შორის კი უმეტესობამ პოლიტიკურ ასპარეზზე გამოჩენა უკანასკნელ მომენტში გადაწყვიტა. ჩემი კოლეგა ნათია ტრაპაიძე საუბრობს პირდაპირ ეთერში. ნათია, გისმენთ. დაახლოებით 1 საათის წინ ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ პირადად შეაფასა დღევანდელი დღე ლევან თარხნიშვილმა განაცხადა, რომ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ამ დროისთვის არის 22 განაცხადი მიღებული და ეხლა უკვე კანდიდატებს დარჩენილი აქვთ მეორე ეტაპი, რომელსაც ჰქვია პირობითად შეიძლება დავარქვათ 50,000-იანი მხარდამჭერთა სიის შეგროვება. საბუთები წარადგინა 22-მა ადამიანმა. აქედან უმეტესობა ეს არის საინიციატივო ჯგუფის წარმოდგენილი, დანარჩენები არის პოლიტიკური პარტიების წარმოდგენილი. აქ კიდე დარჩენილი 10 დღე იმისთვის, რომ მოაგროვონ 50,000 ხელმოწერა, როგორც მინიმუმ. შემდეგ 5 დეკემბერს მათ უნდა წარმოადგინონ ეს 50,000 ხელმოწერა და უკვე ცესკო იმსჯელებს იმის შესახებ, თუ რამდენად სწორედ არის ეს ხელმოწერები შეგროვილი. განაცხადების მიღება კი ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში დღეს დილის 11-ის ნახევრიდან დაიწყო ცნობილ სახეებთან ერთად და იმ ადამიანებთან ერთად, ვინც ხმამაღლა აცხადებდა ბოლო რამდენიმე ხნის განმავლობაში პრეტენზიას პრეზიდენტობაზე. განაცხადი შემოიტანეს უცნობმა სახეებად, ასევე იმ ადამიანებმა, ვინც ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში პერმანენტულად მონაწილეობს არჩევნებში. კულმინაციური მომენტები იყო დღის 3 საათი და 6 საათი. ავთანდილ ფილაური ყველაზე ბოლო იყო, ვინც ცენტრალურ საარჩევნო კომისიას პრეზიდენტობის კანდიდატად დარეგისტრირებისთვის საჭირო დოკუმენტაცია წარუდგინა. ფილაურს არ დაუმალავს, რომ მარტივი საბუთების შეგროვება გაუჭირდა. შაბათქვერა დაყვა და თან კიდე აძნელებენ სპეციალურად რა განაცხადი და რა ისინი უნდა. პასპორტი მაგ და ამით ყველაფერი უნდა კეთდებოდეს. დაბადების ასლი, პირადობის მოწმობის ასლი. დაბადების მოწმობიდან არ წამოვიდა პასპორტი, რა თქმა უნდა დაბადების მოწმობა. ყველგან ბიუროკრატიაა და ხალხი როგორ გააბეჭავან იმას აკეთებენ. პირველი სარეგისტრაციო განაცხადი კი ცესკოში მიხეილ სააკაშვილის შევიდა. პრეზიდენტობის კანდიდატის 3 ფოტოსურათი, პირადობის და დაბადების მოწმობის ასლი, კანდიდატის თანხმობა და პარტიის განცხადება საარჩევნო კომისიაში სააკაშვილის წარმომადგენელმა მიიტანა. მიხეილ სააკაშვილის განაცხადი შემოვიდა დაახლოებით დილის 11-ის ნახევარზე და წარმოადგინა კარლო კვიტაიშვილმა, ეს არის ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. წარმომადგენლება წარადგინეს ასევე დავით გამყრელიძის და ლევან გაჩეჩილაძის განაცხადები. გამყრელიძე ახლების, გაჩეჩილაძე კი პარტია თავისუფლების სახელით დარეგისტრირდება. გულწრფელად შემიძლია გითხრათ, რომ გონიერი არჩევანიდან გამომდინარე დავით გამყრელიძეს კონკურენტი არ ყავს, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ არსებობს ადმინისტრაციული რესურსი გარკვეულწილად, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ასე ვთვლით, ამის გამო არის ერთადერთი კონკურენტი, ეს არის ყოფილი პრეზიდენტი სააკაშვილი და მე ვფიქრობ, ქართულ ხალხს ეყოფა გონიერება და ყოფილ პრეზიდენტს ახალ პრეზიდენტად არ აქცევს. ჩვენს კოალიციაში 3 კვალიფიციური სუბიექტია: კონსერვატორები, რესპუბლიკელები, თავისუფლება, პოლიტიკური მოძრაობა თავისუფლება და გადავწყვიტეთ, რომ სწორედ ამ ფორმით შემოგვეტანა, რადგან ჩვენს ფუფუნება არ გვაქვს, რომ არ გამოვიყენოთ თავისუფალი დრო. ანუ კანდიდატი ლევან გაჩეჩილაძე წარდგენილი არის ამ შემთხვევაში პოლიტიკური მოძრაობა თავისუფლების მიერ. შუა დღემდე შეიტანეს განაცხადი არკადი პატარკაციშვილის წარმომადგენლებად. ზებნილი ბიზნესმენის არჩევნო კომისიაში საინიციატივო ჯგუფმა წარადგინა. თავად პატარკაციშვილი მოვლენებს კვლავ ლონდონიდან ადევნებს თვალს, თუმცა მისი წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ის საქართველოში დარეგისტრირების თანავე ჩამოვა. ბატონი ბადრი პატარკაციშვილის პრეზიდენტობის კანდიდატად რეგისტრაციის თავაზე შემოვიტანეთ განაცხადი კანონის მოთხოვნათა დაცვით.
და იმ დოკუმენტების თანდართვით, რომელსაც საჭიროებს ფინანსური, ასე ვთქვათ, რეგისტრაცია. ჩვენ ამის შემდეგ, როდესაც ამ პროცედურას მოვჩებით, მივიღებთ სპეციალურ ფორმატებს იმისათვის, რომ დავიწყოთ ხელმოწერების შეგროვება მოსახლეობისაგან. ისაუბრეთ ბატონბადრის ხოენდა. დიახ, საუბარი იყო ჩვენ შორის. რა თქმა უნდა, არსებობს ბატონბადრის წერილობითი თანხმობა, რომლის თანახმაა კენჭი იყაროს საქართველოს პრეზიდენტის თანამდებობაზე და ბუნებრივია ყველა პროცედურა, რაც შემდგომში გათვალისწინებული, შესრულდება საინიციატივო ჯგუფის მიერ. განსაკუთრებული აქტიურობა CSKO-ში განაცხადების მიღებამდე 3 საათით ადრე დაიწყო საინიციატივო ჯგუფების წარდგენილი გიორგი გაჩეჩილაძის, ირინა სარიშვილის და თემურ შაშიაშვილის განაცხადები წარმომადგენლებმა კომისიაში დღის მეორე ნახევარში შეიტანეს. როგორც კანონმდებლობა ითვალისწინებს, ხუთმა პიროვნებამ წარმოადგინეთ პოლიტიკური გაერთიანება იმედის თავმჯდომარე ქალბატონი ირინა სარიშვილი. დღეს მოიტანეთ ყველა დოკუმენტები. ჩვენ მანამდეც ვიყავით, ბლანკი ავიღეთ, არ გვიშლდა კანონმდებლობა, ეს 50000 კაცის ხარდაჭერთა სიის მოსაპოვებლად, აქედან გამომდინარე დღეს კანონმდებლობა ითვალისწინებს, რომ ოფიციალურად თანხმობა მოვიტანეთ ქალბატონ ირინა სარიშვილის, რომელსაც წარუდგენთ შესაბამის საბუთებთან ერთად. ჩავერთოთ ამ პროცესში, იმიტომ რომ ხარი გვინდა დაუჭიროთ თითოეულ იმ კანდიდატს, რომელიც ამ არჩევნებში ფაქტურად თავს წირავს, იმიტომ რომ გამარჯვების შემთხვევაში ისინი ყველა უმრავლესობა, რა თქმა უნდა, ერთის გარდა იხსნიან თავის კანდიდატურას, ხსნიან უფრო სწორად და ამზადებენ ქვეყანას საპარლამენტო არჩევნებისთვის. კონკრეტულად სახელი და გვარი. კონკრეტულად არის თეიმურაზ შაშიაშვილი. საკუთარი განცხადება პირადად შეიტანა გიორგი მაისაშვილმა. პრეზიდენტობის კანდიდატი აცხადებს, რომ არჩევნები მისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანია, ამიტომ დასარეგისტრირებლად საჭირო დოკუმენტების შეტანაც კი სხვა სარანდო. მე ძალიან სკრუპულოზურად ვეკიდები ამ საქმეს, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ 2008 წლის 5 იანვრიდან უნდა შევუდგეთ ნამდვილი ქვეყნის აღშენებლობას და ეს საქმე არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ამიტომ მე თავად ხელმძღვანელობ აი ამ ყველა პროცესს. რაც შეეხება საჭიროა კიდევ 50000 ხელმოწერა. ეს უკვე თითქმის მეოთხედი უკვე შესრულებულია და ძალიან ინტენსიურად მიმდინარეობს ეს პროცესი. 5 იანვრის არჩევნებში მონაწილეობის სურვილი აქვთ არაერთგზის გამოცდილების მქონე კანდიდატებსაც. ქართლოს ღარიბაშვილი და ავთანდილ მარგიანი ბოლო 15 წელიწადში პრეტენზიას მეოთხედ აცხადებენ. საინიციატივო ჯგუფმა პოლიტიკური გაერთიანება ერთიანი საქართველოს ლიდერი ბატონი ავთანდილ მარგიანი. რაც შეეხება 50000 ხელმოწერას, შეაგროვებთ თუ არა მოასწრებთ? ბევრად მეც. მოასწრებთ. ვიდრე 50000. ეს ყველა დოკუმენტი მოიტანეთ, რომელიც კი, ჩაბარებულია უკვე ყველაფერი. ცნობილ სახეებთან ერთად 5 იანვრის არჩევნებში მონაწილეობის სურვილი საზოგადოებისთვის აქამდე უცნობ წარმომადგენლებსაც აქვთ. საკუთარი განცხადებით ცენტრალურ საარჩევნო კომისიას მათ დღის ბოლოს მიაწოდეს. განცხადების მიღება უკვე დასრულებულია. კანდიდატებმა ახლა 10 დღის განმავლობაში ცენტრალურ საარჩევნო კომისიას უნდა წარუდგინონ 50000 კაციანი მხარდამჭერთა სია. ამის შემდეგ კომისია 3 დღის განმავლობაში გადაამოწმებს ამ სიების სარწმუნოებას და სწორედ ამის შემდეგ გამოაცხადებს იმ ადამიანების სიას, ვინც რეალურად 5 იანვრის არჩევნებში მიიღებს მონაწილეობას როგორც პრეზიდენტობის კანდიდატი. ნათია ტრაპაიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში ამ წუთებში პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი სპეციალური მიმართვას ავრცელებს. ნინო ბურჯანაძის განცხადებას მზერა გამოშვების მსვლელობისას შემოგთავაზებთ. პრეზიდენტობის 22 კანდიდატიდან საარჩევნო შტაბი მხოლოდ 6 აქვს. დანარჩენები კი წინა საარჩევნო კამპანიას სახლიდან ან სამუშაო ოთახიდან აწარმოებენ. ამ დროისათვის საარჩევნო შტაბის მხოლოდ რამდენიმე მისამართია ცნობილი. ამ დრომდე ზუსტება რა მისამართზე შეჩერდება ნაციონალური მოძრაობის წინა საარჩევნოთ. ზუსტად 40 დღე იმისათვის, რომ ხმამისცენ ელექტორატის გულის მოგებას 22-ვე კანდიდატი დაჩქარებულ ტემპში შეეცდება. მზერასთან საუბრისას პრეზიდენტობის კანდიდატების ინტერვიუები დღეს ერთმანეთს გავდა. ამბობენ, რომ არ იქნებიან აგრესიულები და საქმელს მარტივად და ლაკონურად ჩამოაყალიბებენ. დღესვე გაირკვა, რომ დაჩქარებული საარჩევნო კამპანიის პირობებში იმიჯზე საზრუნველად დრო არავის დარჩება. გოდერძი შარაშია განავრცობს თემას. პრეზიდენტობის კანდიდატებმა წინა საარჩევნო კამპანია ოფიციალურად უკვე დაიწყეს. შექმნილია საარჩევნო შტაბები და არსებობს ოფისები, სადაც მოსახლეობასთან შეხვედრები გაიმართება. 40 დღიანი წინა საარჩევნო პროპაგანდის წამზომი ჩაირთო. ახლების და მრეწველების ერთიანი კანდიდატის საარჩევნო შტაბი მემარჯვენეების ოფისში განთავსდა. შტაბს დეპუტატი დავით საგანელიძე ხელმძღვანელებს. კანდიდატის მოსახლეობასთან შეხვედრების ყველა გრაფიკი უკვე გაწერილია, მაგრამ დავით გამყრელიძის საარჩევნო შტაბი ბოდის უხდის იმ ამორჩევას, რომელსაც კანდიდატი დროის უქონლობის გამო ვერ შეხვდება. შეიძლება ითქვას, ჟონგლიორობა გვიწევს, ეს ჟონგლიორობა განსაკუთრებით უწევს დავით საგანელიძეს, დავით გამყრელიძის საპრეზიდენტო შტაბის ხელმძღვანელს და ვნახოთ, როგორ გამოგვივა. ყოველ შემთხვევაში შევეცდებით, რომ მაქსიმალურად ბევრ ადგილას მივიდეთ,
მაქსიმალურად ბევრ ადამიანს შევხვდეთ. ოპოზიციის ეროვნულმა საბჭომ საარჩევნო შტაბი თოფურიას ქუჩის 10 ნომერში განათავსა. ლევან გაჩეჩილაძის მოსახლეობასთან შესახვედრად თბილისში ოფისები კიდევ 10 ადგილას ექნება. შტაბის ხელმძღვანელი კოკა გუნცაძე აცხადებს, რომ საარჩევნო კამპანია დროის სიმცირის გამო საკმაოდ დაჩქარებულ ტემპებში ჩატარდება. მთელი ეს თვინახევარი ქვეყანა ცხოვრობს ფორს-მაჟორში, აბსოლუტურად არაორდინარულ სიტუაციაში. ვადებთან დაკავშირებით საკმაოდ საერთოდ მდგომარეობა, მაგრამ მიუხედავად ამისა, ხალხი მზად არის დაიბრუნოს ეს ქვეყანა. გია მაისაშვილის საარჩევნო შტაბი ლიდერთა სკოლის ოფისში იქნება. პრეზიდენტობის კანდიდატი შტაბის ხელმძღვანელი გივი გიგაური ამბობს, რომ მოსახლეობასთან ინტენსიური შეხვედრები ხვალიდან იქნება და მაისაშვილი PR კამპანიის დასავლურ მეთოდებს გამოიყენებს. ამ საარჩევნო პერიოდში გარკვეული გამოგონებლებით ვიქნებით რაღაც ახალი ტექნოლოგიების, მაგრამ ეს არასოდეს არ იქნება ვინმე საზიანო და ღირსების შემლახავი. შრომელთა ლიდერს და პრეზიდენტობის კანდიდატს ჩალვა ნათელაშვილს საარჩევნო შტაბი ოფიციალურად არ აქვს, მაგრამ შტაბის ფუნქციას პარტიის ძირითადი ბირთვი ითვისებს. გეგმის პირველი პუნქტი მერიის წინ დღევანდელი სპეციალური ბრიფინგი იყო, რომელსაც ლეიბორისტებმა საკრებულოს მიერ ადრე გაუქმებული შეღავათების ისევ ძალაში დაბრუნება გააპროტესტეს. ლეიბორისტულ პარტიაში უკვე 15 წელი არსებობს შტაბი, საარჩევნო შტაბი, ყოველდღიურად მუშაობთ, მოქმედებთ, აი დღევანდელი ბრიფინგიც ამ შტაბის ეგრეთ წოდებული შტაბის დაგეგმილია, რომელიც შეეხება ტრანსპორტის ტარიფების შეღავათებს, რომელიც მთავარმა ოპოზიციურმა კანდიდატმა შალვა ნათელაშვილმა მრავალი წელია იბრძოლა, რომ აი ეს დღევანდელი დღე დამდგარიყო. ბადრი პატარკაციშვილის საარჩევნო შტაბი წინასწარი ინფორმაციით მის კუთვნილ რიტუალების სასახლეში განთავსდება. დილიდან გავრცელდა ინფორმაცია, რომ პრეზიდენტობის კანდიდატის შტაბს გარდაცვლილი პრემიერ-მინისტრის ძმა უხელმძღვანელებდა, თუმცა გიორგი ჟვანი აცხადებს, რომ ამაზე საუბარი ჯერ კიდევ ნაადრევია. შტაბს მე მგონი ჯობია უხელმძღვანელოს იმ ადამიანმა, ვინც უფრო გამოცდილია საარჩევნო პერიპეტიებში. ანუ ეს არის ბადრი პატარკაციშვილის შეიძლება იყოს შტაბის ხელმძღვანელი. ვარით საიდან მოვიდა ეს ინფორმაცია. ქართლოს ღარიბაშვილი პრეზიდენტობაზე კენჭს უკვე მეოთხედ იყრის. მისი საარჩევნო შტაბი მისივე სამუშაო ოთახში იქნება. შტაბის ხელმძღვანელად ადვოკატი ზურაბ როსტიაშვილი დაინიშნა. როსტიაშვილივე იქნება პასუხისმგებელი კანდიდატის ჩაცმაზე, დახურვაზე და იმ განცხადებებზეც, რომელიც ღარიბაშვილმა მოსახლეობასთან შეხვედრაზე უნდა გააკეთოს. ჩვენი პრეზიდენტობის კანდიდატი ისეთია ახლა, შევადარიგებების მიცემას არ საჭიროებს ჩვენგან. საკმაოდ ძლიერია, ჩაცმის სტილიც აქ ძალიან კარგი, გამოსვლის სტილი ძალიან ძლიერი, ძალიან გამანადგურებელი და ასე შემდგომ. აქედან გამომდინარე არა, დეტალებზე რო ქცევები ვასწავლოთ არა, ჩვენ პრეზიდენტი ცოტა მოჩხუბარია, იმაგაზე ჩვენ ვაჩერებთ, რომ აი ჩხუბის სტილი მაგრამ ეგ მაინც თავის ბუნებაში ზის, არ ვიცი ახლა როგორ აი ამას ცოტა ჩამოაშორო თქვა, მაგრამ ჩხუბის სტილშია. პრეზიდენტობის კანდიდატებიდან დიდი ნაწილი საარჩევნო კამპანიას პომპეზურობის გარეშე ჩაატარებს. პომპეზურობაში საარჩევნოთ აუცილებელი შტაბი და თუნდაც მცირეფართიანი ოფისი იგულისხმება. საპრეზიდენტო კანდიდატები დღეს ერთმანეთის შანსებს აფასებდნენ. ოპოზიციის კანდიდატები ერთმანეთისაგან დამოუკიდებლად მთავარ მოწინააღმდეგეთ სააკაშვილს ასახელებენ. ამბობენ, რომ ერთმანეთის სასარგებლოდ კანდიდატებს არ მოხსნიან, თუმცა უმრავლესობა მაინც დარწმუნებულია, რომ ოპოზიცია პატარკაციშვილს საბოლოოდ მოპოვებულ ყველა ხმას დაუთმობს. ფაქტს უარყოფენ თავად კანდიდატები, რადგან თითოეული მათგანი 5 იანვრის არჩევნების პირველ ტურში დამაჯერებელ გამარჯვებაში დარწმუნებულია. ის რა შანსი აქვს სოფო ზურაბიანი, თემის დეტალებით სოფო გისმენთ. ვინ ვისი კონკურენტია და რა შანსები აქვს ამ არჩევნებზე? ჩვენ ეს შეკითხვა დღეს ყოველგვარი სოციოლოგიური კვლევების გარეშე დავუსვით თვითონ იმ კანდიდატებს, რომელიც საპრეზიდენტო მარათონში ჩაბმას აპირებენ. შეგვიძლია ვნახოთ სიუჟეტი. დარწმუნდებით, რომ თვითონ თითქმის ყველა კანდიდატი აბსოლუტურად დარწმუნებულია, რომ პირველ ტურს 100%-ით თუ არა, ძალიან დიდი პროცენტით მოიგებს. სიტყვა კონკურენტი არის არასწორი კითხვა. ლევან გაჩეჩილაძე აზუსტებს. მას კონკურენტი არ ყავს. ჩვენს მოწინააღმდეგეს მათ ყურა ხელისუფლებას. ყავს მხოლოდ მოწინააღმდეგე და ამბობს, რომ მას პირველივე ტურში დაამარცხებს. დარწმუნებულია, რომ მეორე ტური არ იქნება და შესაბამისად კანდიდატურას არავის სასარგებლოდ არ მოხსნის. შეუძლებელია, იმიტომ რომ მე ვარ ეროვნული საბჭოს კანდიდატი და არა მაქვს დამოუკიდებელი გადაწყვეტილების უფლება. ჩემი მთავარი მიზანი არა მხოლოდ დავამარცხო მიხეილ სააკაშვილი, არამედ შევცვალო საქართველოს. თავარი კონკურენტი გამყრელიძისთვისაც სააკაშვილია. პირველ ტურში კანდიდატურის მოხსნას არ აპირებს. თუმცა გაჩეჩილაძისგან განსხვავებით ამბობს, რომ მეორე ტურის არსებობის შემთხვევაში ხალხის არჩევანს პატივსცემს და მის კანდიდატურას გამარჯვებული ოპოზიციონერის სასარგებლოდ მოხსნის. რა იქნება მეორე ტურში? მე პატივსცემ ხალხის არჩევანს და ხალხის რჩეულს აუცილებლად ხარჯს დაუჭერ. ეს იქნება დავით გამყრელიძე თუ სხვა კანდიდატი ვნახოთ.
თავის 15 წლიანი თავდაუზოგავი ბრძოლიდან გამომდინარე მთავარი ოპოზიციური კანდიდატი არის შალვა ნათელაშვილი. ლეიბორისტებში გამარჯვებამდე დღეებს ითვლიან. ერთადერთი ის აწუხებთ, რომ პრეზიდენტობის კანდიდატებს შორის უკვე 3 შალვაა. შეიძლება შეეშალოთ. ტექნოლოგია რა, შემოვიდა ამომრჩეველი, შეხედა შალვა. ამას არ გქონს ბევრი განსაკუთრებით რეგიონებში. და მარტო ამით შეიძლება წაგართონ ხმა უამრავ. ხმები სხვა კანდიდატებისთვის არ ემეტებათ, მაქსიმუმ მეორე ტურში. რაც შეეხება მეორე ტურს, ჩვენ გვექნება საუბარი იმ კანდიდატთან ოპოზიციიდან, ვინც გავა მეორე ტურში და მხარდაჭერა მოხდება მის მიმართ. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ეს იქნება შალვა ნათელაშვილი. კანდიდატურის მოხსნას არავის სასარგებლოდ არ აპირებს გიორგი მაისაშვილი. ამბობს, რომ თუ არ არსებობს, აუცილებლად გაიმარჯვებს. სამშობლოს და შვილების მომავალი არავის სასარგებლოდ არ იყიდება. გიორგი მაისაშვილი არავის სასარგებლოდ არ ხსნის თავის კანდიდატურას. აი ამის პირობას ვაძლევ თითოეულ მოსახლეს. გამარჯვებაში დარწმუნებულია პრეზიდენტობის ყველა დროის მუდმივი კანდიდატი ქართლოს ღარიბაშვილი. მე რომ დამებოდა თქვა ვინმესთვის მხარდაჭერა, თავისთავად ხედავ დაუჭერდი მხარს, იცით რა შეასახება. დღეს პრობლემა არის უბრალოდ სწორედ რომ საქართველოს არ აგვაქვს ჩვენ ეროვნული იდეა. მწვანეთა პარტიის ლიდერი გიორგი გაჩეჩილაძე ოპოზიციას უწუნებს, რომ საერთო კანდიდატის დაყენება ვერ შეძლეს. პარლამენტზე კლონირება მოხდეს, ესე იგი ამ ოპოზიციური კანდიდატებისა და უკვე არ ვიცი, ან 11-12-ია უკვე. თუ მოხერხდება ერთ კანდიდატზე შეთანხმება ოპოზიციური პარტიების მხრიდან, მაშინ ჩვენ თანახმა ვართ, რომ ჩვენ მოხსნათ ჩვენი კანდიდატურა. რეგისტრაციაში გატარდება და ჩამოვა, ხო? ამ წუთში ფაქტურად ეს სამართ საქმე აღწევს. ანუ სიტყვის სამართ საქმის წარმოება ჩერდება, როგორც კი რეგისტრაციას გევის და იმუნიტეტი ექნება. ბადრი პატარკაციშვილს მხარდამჭერები საქართველოში ელიან. მისი კანდიდატურა დღეს საინიციატივო ჯგუფმა შემოიტანა. მის შეხედულებით ემთხვევა ოპოზიციის დანარჩენი კანდიდატების შეხედულებას. აქედან გამომდინარე საერთო სტრატეგია ჩამოყალიბდება და იქ გადაწყვეტა რომ მაგრამ არა ისე, რასაც მიხეილ სააკაშვილი ამბობს. თითქოს იყიდის ბადრი ყიდულობს თურმე ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციას, ბადრი ყიდულობს ეუთოს. გამარჯვებაში სხვა ოპოზიციური კანდიდატების მსგავსად დარწმუნებულია მიხეილ სააკაშვილიც. ის კანდიდატურას ნამდვილად არავის სასარგებლოდ არ მოხსნის. რაც შეეხება პატარკაჩვილს, მე ვიცი ძალიან კარგად, რომ ეხა ლონდონში იბარებენ იქ და კონკრეტული თანხების სახელდება. ვინ რამდენად უნდა მოხსნეს კანდიდატურა, რომ ერთადერთ კანდიდატურა დარჩეს პატარკაჩვილი. ძალიან ცუდი წარმოდგენა აქვს ამათ ქართულ ხალხს. ძალიან არასწორი წარმოდგენა აქვს მათ იმაზე თუ რისი ყიდვა შეიძლება საქართველოს ფულით. საპრეზიდენტო მარათონი 5-ში წყდება. ამ დღეს გამოჩნდება, რამდენად გამართლდა პრეზიდენტობის მსურველთა სურვილები. ვინ ვისი კონკურენტია და ვინ ცდებოდა საკუთარ შესაძლებლობებში. არჩევნებამდე ზუსტად 40 დღე დარჩა. 40 დღის შემდეგ უკვე გაირკვევა ვის რა შანსი ჰქონდა, გამოიყენა თუ არა და დარწმუნდა თუ არა საკუთარ შესაძლებლობებში. სოფო ზურაბიანი საუბრობდა თემაზე, იქნება თუ არა საჭირო არჩევნების მეორე ტური. პოლიტოლოგებისა და სოციოლოგების აზრი ორად იყოფა. ერთი ნაწილი ფიქრობს, რომ არჩევნებში სააკაშვილი გამარჯვებას პირველივე ტურში შესძლებს, მეორე ნაწილს კი მიაჩნია, რომ ოპოზიციის დასამარცხებლად მას მეორე ტური დასჭირდება. დღეს სოციოლოგები ვარაუდობდნენ, რომ ეს იქნება პირველი არჩევნები, რომელზეც 90%-ით გამარჯვების მოპოვება შეუძლებელი იქნება. ვინ ვის ხარჯზე შეძლებს ამ მომრჩეველთა ხმების მოპოვებას, ნოდარ მელაძე საუბრობს პირდაპირ ეთერში, ნოდარ გისმენთ. ამ შემთხვევაში უკვე სოციოლოგებსაც და პოლიტოლოგებსაც დათვლილი და გადანაწილებული აქვთ ის ელექტორატი, თუ ვინ რომელი სეგმენტის ამომრჩევლის ხმების მოპოვებას შეძლებს. ყველაზე სერიოზული კონკურენცია იქნება საქართველოს დედაქალაქში, სადაც აბსოლუტურად ყველა საპრეზიდენტო კანდიდატის შანსები თანაბარია. განსაკუთრებულად რადიკალურია სიტუაცია საქართველოს რეგიონებში. მიხეილ სააკაშვილი საკუთარი რეიტინგით, საკუთარ კონკურენტებს ბევრად დიდი მაჩვენებლით უსწრებს. ამას ემატება ეთნიკური უმცირესობების ხმები, რომლებიც როგორც წესი მართულ პარტიას აძლევენ ხმას. იმ შემთხვევაში თუ პირველ ტურში ერთმა კანდიდატმა ვერ მოაგროვა ხმათა 50%-ზე მეტი დაინიშნება მეორე ტური. ამ შემთხვევაში ხმებში იგულისხმება რაოდენობა მოსული ამომრჩევლების შესაბამისად. ანუ მოსული ამომრჩევლების ხმების ნახევარზე მეტი უნდა მოაგროვოს კანდიდატმა იმ საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტური არჩევნებამდე 41 დღით ადრე კიდევ ერთი აქტუალური თემა ხდება. ოპოზიციის საპრეზიდენტო კანდიდატების ფართო ასორტიმენტის ფონზე მიხეილ სააკაშვილის პარტიაში ირწმუნებია, რომ გამარჯვებისათვის საკმარისი 5 იანვარს გაკეთებული არჩევანიც იქნება. დარწმუნებული ვარ, რომ პირველ ტურში იქნება გამარჯვებული გამოვლენი.
თემამ არჩევნების მეორე ტური დღეს სოციოლოგები და პოლიტოლოგები ორი ნაწილად გაყო. მამუკა არეშიძე ფიქრობს, რომ სააკაშვილის 21 კონკურენტიდან მეორე ტურში მოხვედრის შანსი მხოლოდ 4-ს აქვს. პოლიტოლოგის ვარაუდით მეორე ტურის შემთხვევაში სააკაშვილის კონკურენტი ან ლევან გაჩეჩილაძე, ან ბადრი პატარკაციშვილი, ან შალვა ნათელაშვილი, ან დავით გამყრელიძე იქნება. ყოფილი დეპუტატი და პოლიტოლოგი პროგნოზირებს, რომ მხოლოდ 5 იანვარს ამომრჩევლის საარჩევნო ყუთთან მისვლა საკმარისი არ იქნება და ოპოზიციის ქრონიკული აქციების ფონზე 50% პლუს 1 ხმის მოპოვებას მეორე ტურიც დასჭირდება. მეორე ტური გარდაუვალია. ორ რამეს განაპირობებს. ერთი ის, რომ ბუნდოვანი გახდა სურათი და მეორე ის, რომ ტაქტიკურ სრულებს გარკვეული კანდიდატებისას მე არ გამოვიცხო, ანუ მოხსნას თავის კანდიდატურის ხვის სასარგებლო. იქიდან გამომდინარე, რომ ადამიანელი არჩევნები პოლიტიკური კრიზისის მანიშნებელია, ესე იგი ქვეყანა ამ კრიზისურ მდგომარეობაში იმყოფება, ბუნებრივია, რომ ტემპერატურა იქნება კრიზისის შესაბამისი, ანუ საკმაოდ მაღალი. ცხელი პოლიტიკური ტემპერატურის პროგნოზირების მიუხედავად საპრეზიდენტო არჩევნების ერთი ტურით დასრულებას ვარაუდობს დავით დარჩიაშვილი. პოლიტოლოგის პროგნოზით შესაძლოა თბილისში ძირითადი კონკურენტების შანსები თანაბარი არ იყოს, თუმცა რეგიონებში სააკაშვილს კონკურენტებზე მაღალი რეიტინგი აქვს. ამას ემატება ეთნიკური უმცირესობების ხმები, რომლებიც ტრადიციულად მართველი პარტიისაკენ იხრებიან. ბრძოლაში საზოგადოებრივი განწყობები მეტნაკლებად ორად არის გაყოფილი, არის ხელისუფლების მომხრეები და არის ოპოზიციის მომხრეები. ოპოზიციის მხრიდან კანდიდატების მრავალფეროვნება გარკვეულწილად აბნევს ალბათ ოპოზიციურ ელექტორატს, მაგრამ ვინც ყველაზე მეტ ხმას აიღებს, თუ მეორე ტური გახდა საჭირო, მე მგონია, რომ ასე იქნება ხელისუფლების წარმომადგენელი, ამ შემთხვევაში სააკაშვილი და მისი ოპონენტი ოპოზიციის რომელიმე ლიდერი. სოციოლოგიური კვლევების კომპანია IPM-ი საპრეზიდენტო არჩევნების წინ ქართული ბაზრისათვის სოციოლოგიურ კვლევას არ ჩაატარებს. კომპანიის ხელმძღვანელი ამის მიზეზად იმ დიდ რისკს ასახელებს, რომელიც პრეზიდენტობის კანდიდატების რეიტინგის დამზადებას თან ახლავს. საქართველოში როგორც წესი, დაბალი მაჩვენებლის მქონე პოლიტიკოსები ძალიან ბრაზდებიან და რეაქციაც მკვეთრი აქვთ. გოჩა ცკიტიშვილის პროგნოზით გამარჯვებას ისევ მართველი პარტია მოიპოვებს, მაგრამ 5%-იან უპირატესობას სააკაშვილი არ დასჭირდება. ხელისუფლებას არ ჭირდება არჩევნების მოგება, ეს არჩევნები არც არის. ეს არ არის ნორმალური აგებით არჩევნები. ეს არის ბრძოლის დასასრული. ну რაღაცა ბრძოლის ერთი ეტაპის დასასრული. არჩევნების ფორმატი მას სხვა თვალსაზრისით არ აქვს, მაგრამ ამ თვალსაზრისითაც გამარჯვება არ არის. დიდი გამარჯვება არის გამარჯვება. აქ არის საჭირო ხელისუფლების მხრიდან დემონსტრირება საკუთარი უძლეველობისა, საშინელი პოპულარობისა და არა უბრალოდ 3%-თან 5%-ით გაუსროს ან დავით გამყრელიძეს, ან შალვა ნათელაშვილს, მიხეილ სააკაშვილმა, ან სხვა რომელიმე კანდიდატს, მაგალითად ლევან გაჩილაძეს. ეს უბრალოდ გამორიცხულია. არჩევნების მეორე ტური 10-თა სხვადასხვაობის მიზეზი ხდება, თუმცა ყველა ფიქრობს, რომ 5 იანვარს პირველად ტრადიცია დაირღვევა და პრეზიდენტის მანდატის მოპოვება 90%-იანი, ან კიდევ უფრო მაღალი მხარდაჭერით შეუძლებელი იქნება. უნდა გამოჩნდეს რა პროგრამები აქვთ მაგთ, რამდენად კონსტრუქციული და რეალისტური პროგრამები აქვთ და მხოლოდ ამის შემდეგ შეიძლება მოსინჯვა რა არის ელექტორატი, იმიტომ რომ შეიძლება კაც დღეს ერთი წარმოდგენა კონდეს ხოლმე, თუმცა საქართველოში ყველაფერი ემოციებზეა. ვიღაცა მოწონთ, რაც არ უნდა ელაპარაკოს, ის მოწონთ, რაც არ უნდა თქვა წარმოადგინოს კაი პროგრამა, ცუდი პროგრამა, მაინც ის მოწონთ. გამარჯვებას მოწყურებული ოპოზიციისათვის პესიმისტური პროგნოზის მიუხედავად სოციოლოგებიც და პოლიტოლოგებიც განმარტავენ, რომ მათი ვარაუდი ბუნდოვანია, რადგან მასშტაბური სოციოლოგიური კვლევები ჯერ ისევ მზადების პროცესშია. არჩევნებამდე 41 დღე რჩება. ოპოზიციის წარმომადგენლების დღეს პოლიტოლოგების და სოციოლოგების პროგნოზირებდნენ, რომ სავარაუდოდ საპრეზიდენტო არჩევნებს გადამწყვეტი შედეგი არ ექნება და რეალურად მიმდინარეობს ბრძოლა საპარლამენტო არჩევნებისათვის და ეს ყველაფერი არის გენერალური რეპეტიცია საპარლამენტო არჩევნებისა. სავარაუდოდ სწორედ ბრძოლა მიმდინარეობს იმისათვის, ვინ რამდენ მაიდანს მოიპოვებს უკვე მომდევნო საპარლამენტო არჩევნების დროს საკანონმდებლო ორგანოში. ნოდარ მელაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში სხვადასხვა ოპოზიციური პარტიის ახალგაზრდულმა ორგანიზაციებმა სახელმწიფო კანცელარიის წინ საპროტესტო აქცია გამართეს. ახალგაზრდებმა ჰაერში მიხეილ სააკაშვილის თორჯინა გაუშვეს. ახალგაზრდა ოპოზიციონერები სააკაშვილს მოუწოდებენ, რომ საპრეზიდენტო არჩევნებში კენჭი არ იყაროს. აქცია კანცელარიის წინ 10 წუთი გაგრძელდა. ჩვენ დღეს საბოლოოდ დავამშვიდობთ მიშას, გავუშვით პოლიტიკურ მოუსასრულში და კიდევ ვთხოვთ მიშას და ვეთქვით, რომ აღარასოდეს დაგვიბრუნდეს. ძირითადად ჩვენი მოთხოვნა ეს არის, რომ სააკაშვილმა კენჭი არ იყაროს. უკეთესი იქნება მისთვის. 2008 წლის 5 იანვარს პლებისციტი ჩატარდება. განკარგულებას ხელი საქართველოს პრეზიდენტობის კანდიდატმა მიხეილ სააკაშვილმა გადადგომამდე რამდენიმე დღით ადრე მოაწერა. სახალხო გამოკითხვისას ძირითადად ორი შეკითხვა დაისმება. თუ როდის უნდა გაემართოს საქართველოს პარლამენტის მორიგი არჩევნები კონსტიტუციით დადგენილ ვადაში თუ 2008 წლის გაზაფხულზე და უჭერს თუ არა მოსახლეობა მხარს საქართველოს ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსში გაწევრიანებას.
საერთო სახალხო გამოკითხვა პლებისციტი დაინიშნა 2008 წლის 5 იანვარს და მასზე გამოტანილი იქნება ორი საკითხი. პირველი, საქართველოს პარლამენტის მორიგი არჩევნები ჩატარდეს საქართველოს კონსტიტუციის შესაბამისად 2008 წლის 1 ოქტომბრიდან 2008 წლის 31 დეკემბრამდე თუ 2008 წლის გაზაფხულზე. მეორე, უჭერენ თუ არა საქართველოს მოქალაქეები მხარს საქართველოს გაწევრიანებას ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაციაში ნატო. ბრძანებულებით ასევე განისაზღვრა პლებისციტის ჩატარებასთან დაკავშირებული ორგანიზაციული საკითხები. 26 ნოემბერი 22 საათზე როგორი მოქმედებენ წინა საარჩევნო პერიოდში საარჩევნო შტაბები რევას ჭიჭინაძე გვერდობა პირდაპირ ეთერში რევას გისმენთ. საღამოშვიდობის ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ პრეზიდენტობის კანდიდატების რეგისტრაცია დაასრულა. CSKOM კი მუშაობის სტრატეგიას დაგეგმა პარალელურად მზერაში 22 საათზე ჩვენი სტუმარი იქნება ლევან თარხნიშვილი. ამას გარდა ჩვენ ვისაუბრებთ პრეზიდენტობის ერთ-ერთ კანდიდატთან დავით გამყრელიძესთან. ვინ როგორ აპირებს წინა საარჩევნო კამპანიის წარმართვას ამის შესახებაც იქნება დღეს მზერაში საუბარი ჩვენი სტუმრები იქნებიან შტაბების ხელმძღვანელები, ასე რომ დაგვალოდეთ თქვენ წინ ბევრი საინტერესო გელით. ველოდეთ 22 საათზე მზერას რევას ჭიჭინაძესთან ერთად წინ ბევრი საინტერესო გელით. მზერა კი ეთერში რეკლამის შემდეგ დაბრუნდება, არ გადართოთ. ვერ გავიხსენე პრეზიდენტის გვარს, ეს იქნება სახელს განსაკუთრებით. ეს იქნება ყველაზე კარგი დრო. მე ვირჩევ. მე მომიაროს იმან. სურვილი იქნება სიტყვის და საქმის ერთიანობა. კითხვები ქვეყნის პირველ პირს, რომლის ვინაობა ჯერ ისევ გაურკვეველია. რა სოლოდება საზოგადოება მომავალი პრეზიდენტისგან ვცლად რამდენიმე წუთში. პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელმა სპეციალური მიმართვა გაავრცელა. ნინო ბურჯანაძე წინა საარჩევნო პერიოდში ყველა სიმშვიდისაკენ მოუწოდებს და 5 იანვრამდე დარჩენილი 40 დღის სტაბილურად გავლას თხოვს. ძვირფასო თანამემამულენო. მოგესალმებით და მინდა რამდენიმე სიტყვით მოგმართოთ. მას შემდეგ, რაც გადადგა საქართველოს პრეზიდენტი, მე საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს მეკისრება ვალდებულება შევასრულო პრეზიდენტის მოვალეობა საარჩევნო პერიოდში. ეს უკვე მეორედ ხდება საქართველოს უახლოესი ისტორიის მანძილზე, როდესაც საკმაოდ რთულ ვითარებაში, არაორდინალურ ვითარებაში მე მეკისრება მოვალეობა შევასრულო ქვეყნის დროებითი პრეზიდენტის ფუნქციები. ძნელად წარმომედგინა, რომ ეს ვითარება კვლავ გამეორდებოდა და ძალზედ სამწუხაროა, რომ იმ რთული ვითარების ფონზე, რომელიც შეიქმნა საქართველოში რამდენიმე დღის წინ, ჩვენ იძულებულნი გავხდით მიგვეღო გადაწყვეტილებები, რომლებიც ბუნებრივია კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს იმას, რომ ჩვენი ქვეყანა დგას ძალიან მნიშვნელოვან გზის გასაყარზე. დღეს საქართველოს მოსახლეობა არის ძალიან სერიოზული გამოცდის წინაშე. თითოეული ჩვენგანი ვართ უზარმაზარი გამოცდის წინაშე. უპირველეს ყოვლისა, გაუძლოთ ნებისმიერ ცდუნებას, რომ ავყვეთ ემოციებს. არ ვიყოთ და არ ვიაზროვნოთ ცივი გონებით. არ ვიყოთ სრულად პასუხისმგებლობის გრძნობით ახსავსენი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქვეყნისათვის ამ მართლაც ისტორიულ მომენტში ჩვენ ყველაფერი გავაკეთოთ ერთად ნებისმიერი პოლიტიკური სიმპათიის მქონე ადამიანმა. ყველაფერი გავაკეთოთ ერთად იმისათვის, რომ ქვეყანა იყოს სტაბილური, ქვეყანამ შეინარჩუნოს ნორმალური პოლიტიკური რეჟიმი, ქვეყანა ცხოვრობდეს ნორმალურ საარჩევნო გარემოში და 5 იანვარს თითოეული თქვენგანი მივიდეს საარჩევნო ყუთთან და ნორმალურ დემოკრატიულ პროცესში გააკეთოს არჩევანი თავისი ქვეყნის მომავალი განვითარების, თავისი ქვეყნის მომავალი წარმატების სასარგებლოდ. მე როგორც საქართველოს პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი და როგორც საქართველოს მოქალაქე ნინო ბურჯანაძე ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ თქვენ არჩევნების წინა პერიოდში ნორმალურ, სტაბილურ, დემოკრატიულ გარემოში ცხოვრობდეთ. მე ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ არჩევნებმა ჩაიაროს მშვიდ, სამართლიან, სტაბილურ გარემოში და რომ არჩევნების დემოკრატიულობასა და სამართლიანობაში არავის, არც ქვეყნის შიგნით და არც ქვეყნის გარეთ არავითარი ეჭვი არ გაუჩნდეს. ამისათვის საჭიროა ყველას ერთობლივი ძალისხმევა. მე მოუწოდებ ყველა პოლიტიკურ ძალას დიალოგისაკენ. მოუწოდებ, რომ ჩვენ კვლავ დაუბრუნდეთ დიალოგის რეჟიმს და მოლაპარაკების მაგიდას,
იმისათვის, რომ წინა საარჩევნო პერიოდი მართლაც ნორმალურ პოლიტიკურ რეჟიმში წარიმართოს. მოუწოდებ თითეულ მოქალაქეს, რომ კარგად აწონ-დაწონოს, ვიდრე საარჩევნო ყუთთან მივა. ყველა ის გადაწყვეტილება, რომელიც მას საბოლოო არჩევანს გააკეთებინებს. ბუნებრივია თითეული თქვენგანი იფიქრებს იმაზე, რა გაკეთდა ამ პერიოდის განმავლობაში ქვეყანაში, რა იყო იმის მიზეზი, რომ დაინიშნა რიგარეში არჩევნები და რა უნდა გაკეთდეს ხვალ იმისათვის, რომ ქვეყანა დემოკრატიული, წარმატებული და ისეთი ღირსეული იყოს, როგორც ეს თითეულ საქართველოს მოქალაქეს, თითეულ ქართველს შეეფერება. წინა პერიოდში არსებობდა შეცდომები, მაგრამ მე მოუწოდებ თითოეულ მოქალაქეს. თავისი არჩევანის გაკეთების დროს, იმ პერიოდში, რომელიც წინა საარჩევნო პერიოდია, აუცილებლად იფიქროს იმის თაობაზე. რა უფრო მეტი იყო ამ ქვეყანაში, ამ პერიოდის განმავლობაში. წარუმატებლობა თუ წარმატება, შეცდომა თუ სწორად გადადგმული ნაბიჯები. ის კურსი, რომელიც ქვეყანამ აირჩია, ურყევია, ქვეყანამ უნდა გააგრძელოს სვლა ევროატლანტიკური და დემოკრატიული ფასეულობებისაკენ და მე ამაში თითეული თქვენგანის, თითეული ადამიანის, საქართველოს თითეული მოქალაქის ძალიან დიდი თანადგომის და ძალისხმევის იმედი მაქვს. მე მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, ამ პერიოდის განმავლობაში, როგორც პრეზიდენტის მოვალეობის შესრულებელი, მე ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ მთავრობის ყველა რგოლი, სახელმწიფოს ყველა სტრუქტურა მუშაობდეს წარმატებულად, მუშაობდეს ეფექტურად და არც ერთმა ადამიანმა არ იგრძნოს გარდამავალი ეტაპის სირთულე. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ ქვეყანამ გაუძლოს ამ კიდევ ერთ ძალიან დიდ გამოცდას. ბევრი გამოცდისთვის გაუძლია საქართველოს და საქართველოს მოსახლეობას. მე იმედი მაქვს, რომ ეს გამოცდაც ჩვენი ხალხის, ჩვენი მოქალაქეების, თითოეული ჩვენგანის მიერ წარმატებულად და ქვეყნის სასიკეთოდ იქნება ჩაბარებული. დიდი მადლობა. ტელეკომპანია იმედის თანამშრომლები კომპანია ნიუსკორპის წარმომადგენლებს თბილისი მერიოდში ხვდებიან შეხვედრა დახურულ კარს მიღმა მიმდინარეობს. ტელეკომპანიის გენერალური დირექტორი ბიძინა ბარათაშვილი აცხადებს, რომ ეს ჩვეულებრივი სამუშაო შეხვედრაა, სადაც იმედთან დაკავშირებულ საკითხებზე ისაუბრებენ. შეხვედრას ნიუსკორპის აღმასრულებელი ვიცე-პრეზიდენტი მარტინ პომპადურიც ესწრება. თხოვეთ ჟურნალისტებს შეკრებილი იყვნენ იმისთვის, რომ შეხვდნენ იმ ამერიკული კომპანიის ხელმძღვანელებს, რომელიც დღეს მართავს ჩვენს კომპანიას. აქ იქნება უბრალოდ ინფორმატიული შეხვედრა, სადაც გავუცვლით რაღაცა აზრებს. არაფერი ესეთი სერიოზული. კომპანია ნიუსკორპის წარმომადგენლებს დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრი ლადო გურგენიძე შეხვდა. მოლაპარაკებები დაწყებულია ჩვენი წინადადებების შევთავაზე და ახლა მათგან პასუხს ველოდებით, განაცხადა ლადო გურგენიძემ ჟურნალისტებთან შეხვედრისას. გავაცანით ერთმანეთს ჩვენი ხედვები, ჩვენ გავაკეთეთ კონკრეტული წინადადებები, მინდა კიდევ ჩვენი მხრიდან გაკეთდა. პირობათა იმ ერთობლიობისა, რა სჭირდება აი ამ პროცესის დაძვრას, რაც დაწონებული ვარ ყველა საინტერესებს. ვთქვათ, ახლა ალბათ ნიუსკორპი მოითათფირებს, მოიფიქრებს, იმედია დაბრუნდება ან რაღაც კონსტრუქციული რემარკებით, ან შენიშვნებით, ან კონტრწინადადებით, ან რაღაც კორექტივებით და ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, ეს პროცესია, სადისკუსიო პროცესია, მოლაპარაკების პროცესი დაიწყო. ჩვენი ინიციატივით. ბატონო, რაც შეეხება მთავრობის მუშაობას, რა როგორია საზოგადოებრივი დაკვეთა ახალი პრეზიდენტისათვის დღეს მზერა შეეცადა გაერკვია რასელი სამომრჩეველი 5 იანვრის არჩევნებში გამარჯვებულისაგან. მსახიობი, მომღერალი, ექიმი, მასწავლებელი და მოვაჭრეები ყველას თავისი კონკრეტული სურვილი აქვს, თუმცა მთავარი თითოეულისათვის ქვეყანაში სიმშვიდის შენარჩუნება. სტაბილურობასთან შედარებით პენსიების, ხელფასების, უმუშევრობის საკითხმა დღეს მზერის რესპონდენტებში მეორე ადგილზე გადაინაცვლა. თამთა სანიკიძე საუბრობს პირდაპირ ეთერში, თამთა გისმენთ. რა მოთხოვნები აქვთ მომავალი პრეზიდენტის მიმართ? ეს იყო მთავარი კითხვა, რომელიც ჩვენ დაუსვით საზოგადოების სხვადასხვა სფეროში დასაქმებულ ადამიანს. დღეს თითქმის ყველა რესპონდენტის განწყობა აღმოჩნდა ოპტიმისტური მომდევნო არჩევნების მისამართით. ისინი ფიქრობენ, რომ 5 იანვრის შემდეგ ქვეყანაში ვითარება მკვეთრად შეიცვლება. მიიღებთ არჩევნებში მონაწილეობა? 100%. 9 საათზე მივალებს, რომ პრობლემს.
რომ ლორდ კიფანიძემ საარჩევნო სამზადისი უკვე დაიწყო. რამდენიმე დღეა ლორდ კიფანიძეების ოჯახში საუბრის მთავარი თემა 5 იანვრის არჩევნებია. მომავალი პრეზიდენტისადმი მსახიობს მოთხოვნები არ აქვს. ამბობს, რომ ამ შემთხვევაში ხალხის არჩევანი ყველაფერს ნიშნავს. ვირჩევ მას. მე მან მომიაროს. მან უნდა დამარიგოს თქვა, მე კი არ დავარიგო თქვა პრეზიდენტს. მე ვერ მოთხოვ პრეზიდენტს. თვითონ და მომთხოვს მე. აბარა, იმანა მომთხოვდა, მე უნდა შეუსრულო. მე ვარ მისი მსახური, მის კი არა ჩემი მსახური. არჩევნებზე წასვლას მომღერალი ლიზა ბაგრატიონიც აპირებს ადგილი, სადაც სოციალური პრობლემები აღარ იარსებებს და მთავარი აქცენტი კულტურულ ფასეულობებზე გაკეთდება. ასეთ ქვეყანაში სურს მომღერალს ცხოვრება 2008 წლის 5 იანვრის შემდეგ. უცებ ვერ გავიხსენე პრეზიდენტის გვარს, ეს იქნება და სახელს განსაკუთრებით. ეს იქნება ყველაზე კარგი დრო. ჩემი პირადი მოთხოვნილება, ასე ვთქვათ, არის ის, რომ ძალიან დიდ პატივს სცემდეს და უყვარდეს მისი ხალხი, მისი სამშობლო, ეკლესია, პატივს სცემდეს პატრიარქს და სიყვარულით ეპყრობოდეს ამ ქვეყნის და ამ ხალხის წარსულს, აწყვოს და დიდი იმედით უყურებდეს მომავალს. რომელ წელს დაარსდა წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება და ილია ჭავჭავაძის ბიოგრაფია პედაგოგ ლია მათიაშვილისთვის გაკვეთილის გარდა აქტუალური მაშინაც ხდება, როცა კითხვას მომავალ პრეზიდენტზე უსვამენ. ხელფასისა და ვაუჩერების გაზრდა პროფესიასთან დაკავშირებული ამ მთავარი მოთხოვნების შესრულება პედაგოგის აზრით მომავალი პრეზიდენტის სამოქმედო პროგრამის სწორად დაგეგმვაზეა დამოკიდებული. ტაძართან მიგვიყვანს ერთადერთი გზა და ეს არის ილიას გზა. აი ილიას გზაზე სიარულს ვითხოვდი ყველა პრეზიდენტისგან. ვინც არ უნდა იყოს ის. ექიმ მაკა სულაქველიძეს მუშაობის 22 წლიანი სტაჟი აქვს. მედიცინაში თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვა. ამ მთავარი მოთხოვნის გარდა მედიკოსი მომავალ პრეზიდენტს დღეს კითხვასაც უგზავნის. როგორ წარმოუდგენია მთლიანად აი მთელ ამ პროცესში, ასე ვთქვათ, ჯანდაცვის როლი და რა პრობლემებს ხედავს ის ამ ჯანდაცვის სფეროში და როგორია ამ პრობლემების, ასე ვთქვათ, გადაჭრის გზები. ეს უნდა იყოს ალბათ პრეზიდენტის პროგრამის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილია რა. იმიტომ რომ ჯანდაცვა კიდე ერთხელ ვამბობ, რომ მომსახურება სამედიცინოს არ არის ფუფუნება. ეს არის ის, რაც პრინციპში უნდა იყოს ყველასთვის ხელმისაწვდომი. მომავალი პრეზიდენტის მიმართ ბევრი კითხვა დაუგროვდათ მათაც, ვინც საარჩევნო სამზადისზე ინფორმაციას ძირითადად ქუჩაში იღებს. მოთხოვნა უამრავია, თუმცა ყველაზე მთავარი მოვაჭრეებისთვის მაინც სოციალური პირობების გაუმჯობესებაა. სოფლის ნორმობა რო აღორძინდება, წავა ეს ხალხი იქ რო წვალობს 2-3 ლარს რო აკეთებს სოფელში და იმუშავეთ, ჩაი არის, რაღაცები არის ბევრი. ასე ვიყავით მაშინ და იქ ვიყავით თბილისში ორჯერ არ ვიყავით ჩამოსული. როგორც ნახეთ, მოთხოვნები არის სხვადასხვანაირი, თუმცა დღეს ყველა გამოკითხულ რესპონდენტს მაინც ერთი მთავარი სურვილი აერთიანებს, ეს არის სტაბილური ქვეყანაში უსაფრთხოდ ცხოვრება. თამთა სანიკიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში ერთად დავგეგმოთ ბიუჯეტი თბილისის მერიის ახალი პროექტი, რომელიც ბიუჯეტის დაგეგმაში მოსახლეობის ჩართვას ითვალისწინებს. პროექტის პრეზენტაცია დღეს გიგი უგულოვამ მოაწყო. თბილისის მერის განცხადებით, ბიუჯეტის დაგეგმაში მოსახლეობის ჩართვა მნიშვნელოვანია, რადგან ისინი თავად შეძლებენ პრიორიტეტების განსაზღვრას. მერია მოსახლეობის აზრის გასაგებად სპეციალურ ბუკლეტებს დაარიგებს, სადაც ხალხს თავისი სურვილისა და მოსაზრებების ჩაწერა შეეძლება. ერთად დავგეგმოთ 2008 წლის ბიუჯეტი. ერთად დავგეგმოთ ქალაქის ბიუჯეტი. ქალაქის ბიუჯეტი ხელახლა დაიგეგმება. თბილისის მერმა დედაქალაქის მთავრობის მიერ შედგენილი ბიუჯეტი გვერდზე გადადო და მოსახლეობასთან ერთად ახლის შედგენა დაიწყო. მერი ამბობს, რომ დღეიდან დედაქალაქის ბიუჯეტში პრიორიტეტების განსაზღვრა ხალხს თავად შეეძლება. გზების დაგების, სკვერებისა და ქუჩების კეთილმოწყობის და სხვა პროექტების განხორციელებისთვის მოსახლეობას სპეციალურ ბუკლეტში მხოლოდ რამდენიმე სიტყვის ჩაწერა სჭირდება. ბიუჯეტი არის თანხა, რომელიც გროვდება თქვენგან და ბიუჯეტი არის თანხა, რომელიც უნდა დაბრუნდეს თქვენთან. და თუ რაოდენ უკეთესად დაბრუნდება, ეს და რაოდენ სამართლიანად გადანაწილდება ეს თვითონ თქვენგანზე, იქნება ისევ თქვენზე დამოკიდებული. ვფიქრობთ, რომ საკმაოდ რეალობითი იქნება სოციალური პრობლემები, რომელსაც უკვე სოციალური ბიუჯეტი გაითვალისწინებს. ხალხი ახალ პროექტს დიდი ინტერესით შეხვდა. უმეტესობას მიაჩნია, რომ მერიის ეს ინიციატივა გაამართლებს. ნაწილმა ბუკლეტში თავისი ინიციატივა და პრობლემა, ნაწილმა კი უბრალოდ მადლიერება გამოხატა. სურვილი გვაქვს წინ ასფალტია რაღაცა დასაგები ის დაიგოს და გამოსასვლელიდან იგრევა ეს კედელი ის რომ ჩამოწვის ვიღაცა მოყვება შიგან აი გავიკეთონ და ხელობები
ინვესტორი გვიდა ჩვენ. ინვესტორი მოვნახოთ ისეთი, რომელიც დააკმაყოფილებს ჩვენ მოთხოვნებს. ბუკლეტებისათვის განკუთვნილი ყუთები მეტროპოლიტენის მიმდებარე ტერიტორიაზე ხვალიდან დაიდგმება, თუმცა რუსთაველის მეტროსთან დადგმულ პირველ ყუთთან აქტივობა დღეს არ შეინიშნებოდა. იდეის ავტორები იმედოვნებენ, რომ ხალხი გააქტიურდება. ზოგიერთი შენობის დემონტაჟის მხრივ რაღაც მაქვს ჩემი უარყოფითი აზრი და ამას დავაფიქსირებ აქტს. მინდა რომ ახლა გაკეთდეს ჩვენთან მეჯუღურეთის რაიონში ვცხოვრობ. წყალმომარაგე დრო იყოს უკეთესი. დედაქალაქის ახალი ბიუჯეტი მზად დეკემბრის ბოლოს იქნება. მერიაში აცხადებენ, რომ ხალხის აზრს მაქსიმალურად გაითვალისწინებენ. აჯარადა თურქეთი ერთობლივ ტურისტულ მარშრუტებს ადგენენ თვეში საშუალოდ 1000 ტურისტი თურქეთის კურორტებიდან მოგზაურობას აჭარაშიც გააგრძელებს. დაწვრილებით ამ და სხვა ბიზნეს თემებს დღეს კაპიტალი გაგაცნობთ. ეკა მიშველაძე გვერდება პირდაპირ ეთერში, ეკა გისმენთ. მოგესალმებით. საქართველოში ბენზინი კიდევ 5 თეთრით გაძვირდა და რეკორდულ ნიშნულს მიაღწია, ასევე გაძვირდა აზერბაიჯანული საწვავი და დიზელიც. დაგველოდეთ და ამ და სხვა საინტერესო ბიზნეს სიახლეებზე ზუსტად 10-20 წუთზე კაპიტალი შეგატყობინა. ეკა მიშველაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში წარმატებებს გისურვებთ 10-20 წუთზე კაპიტალის დროა. ზერაკი ეთერში რეკლამის შემდეგ კულტურის სიახლეები დაბრუნდება, დაგველოდეთ. 11